ეხლა აი ეს არ შემიძლია რომ არ გაგიზიაროთ. მე რა რომ გაწეწილით მით ვარ და დაულაგებელი სახით, მაგრამ ისეთი ემოცია რომ არ შემიძლია რომ არ გაგიზიაროთ, მაპატიეთ ჩემი ასეთი მოუმზადებელი, სანამ მოვემზადები ემოცია გაქრება და ამიტომ. ესე იგი ოყურეთ, ვამზადებთ საახალწლოდ ვიზუალიზაციის რუკას, რომ თქვენი ვიზუალიზაციის რუკა როგორა თქვა, გამზადებული მიიღოთ უკვე, ხო? ამას დეტალებს ყველაფერს დაგიხსნით მერე, მაგრამ ეხლა საქმე რაშია. ესე იგი, ჩემს თანამშრომელს, რომელიც მუშაობს ვიზუალურ ნაწილზე, ანა ჩვენი ფირანიშვილი, თქვენიცით, უთხარი რომ ანაჩკა, მოდი გავამზადოთ თქო ეს ჩვენი ვიზუალიზაციის რუკები, რომ ვისაც ენდობება რომ შეძლოს გამზადებული შეძენა. და მითხარი რომელ სექტორში რა თავსდება და ეხლავე ავაწყობო. ხო და მეთქი ეხლავე მეთქი ავიღებ ჩემს ვიზუალიზაციის რუკას ძველს და გავხსენი და ესე იგი წივილ-კივილით და ანაც იგივენაირად წივილ-კივილით. ვაიმე, ეს არ მითხარო შენი სახლი არ არის, ახლა გაჩვენებთ რა მიხვდებით რა შეიძლება არის საქმე. აი რომ დარწონდეთ მართლა, უყურეთ აგერაწერია 2018 და ეხლა გაჩვენებთ რა შეიძლება საქმე. Ну, окей. დავიწყოთ აქედან, ხო? უყურებ. Ну, ესე იგი, 2018-ში მე ჯერ არ მქონდა სახლის რემონტი დაწყებული და უყურებ. ჯერი, ეს ვიოლინო გეცნობათ, ვიოლინო კომოდი. ეს ის არ ქვია ჭაღი სამზარეულოში, ამის გავსი რომ მიკიდია. ჯაჭვის ჭაღი შავოთახში კიბე. გარდან, ну, კლასიკი არ არის ჩემი სახლი, მაგრამ ძალიან გავს და აი, ну, ესე იგი რა, ну, ახლა აქ машин ჯერ დამწები ვიყავი და ეს ამხელ აუდიტორია, ეს ჩემი ორი უსაყვარლესი მასწავლებელია, სამწუხაროდ დოლატოვი გარდაიცვალა, მაგრამ მისნაირი წარმატებული კოუჩინგის სკოლა შევქმენი და არ ვიცი სრულიად საქართველოს ზე მე ვთვლი რომ ვახდეთ ზეგავლენას. შემდეგ თვითონ კოვალიოს, პროფესორ კოვალიოს ხო შევხვდი, როდესაც ვიყავი ჩასული და პირადად გავეცანი და მასთან ინტერვიუც კი მაქვს გაკეთებული. ნუ ეხა ჩემი საყვარელი ოჯახის წევრები და ნათესავები ყოველთვის ასეთები იქნებიან და ასეთებად დარჩებიან. მე აქ მიწერია მოგზაურობები იწერება აქ, რომ ესე იგი ვიმოგზაურე მილანში, ბალიზე, სვანეთში, მაროკოში, პარიზში და ვენაში. და ნუ ვენას გარდა დანარჩენი ადგილები კი ბატონო ათვისებული მაქვს. აქ უყურეთ რომ გამოვეცი წიგნი და ეს არის ინგა გოჩელეიშვილის წიგნი და მოგეხსენება ტრანსფორმაციის 21 დღე. ეს არის, რა ქვია, მაქვს წიგნი და ეხლა სექსუალური ინტელექტის წიგნის გამოცემას ვაპირებ. აქ რაც შეეხება, ну, რა ისწავლე, ეს თავსდება, ხო, განვითარება, ცოდნა და ესე იგი კოუჩინგის სკოლა, სულიერი ინტეგრაციონირება, მაკი, ტოეფლი, ეხლა და რაღაცები აღარც არის ზოგი აქტუალური, მაგრამ ფაქტი ის არის, რომ ICF-ში შევისწავლე კოუჩინგი და მე თვითონ ახლა უმაღლესი დონე არის MCC, მაგრამ PCC დონე მაქვს და ეხლა წავალ MCC აკრედიტაციის აღებაზე, სულიერი ინტეგრაციონირებაც გავიარე და ნუ მოკლედ 80% აქედან აი რაც არის, ხო, რეალურად ახდენილია და აი რაღაცა ისე გამეხარ და ისე გამაბედნიერ. როდ გადავფურთლე და აღარ მახსოვდა რა თქმა უნდა განსაკუთრებით ეს ესე იგი ეს შემოსასვლელში კიბე რომ აქვს ჩემთან სახლში ვინც ყოფილ ხარ ეს ეზო ესეთი ჩემთან ესეთი ეზოა ხოლმე ზაფხულობით და ნუ ხა ეს ჭერი ვისაც გეცნობათ და ეს კონტრაბასი აი გეუბნები და ესე მეთქი ვაუ ესენი თუ ვიზუალიზაციის რუკაზე მქონდა დაკრული აღარც მახსოვდა თქო ვაიმე ეს წითელი ლოგინი წარმოხსენდა ხოლმე წითელი ლოგინიც კი ერთი სიტყვი ჩამოძიფასებო. ვისაც გსურდა ვიზუალიზაციის რუკა, ჩვენ ამ რუკას გადავწყვიტეთ წელს რომ პირდაპირ გამზადებული რუკა შეიძლება რომ დაგვიკვეთოთ თავისი ინსტრუქციით, რა თქმა უნდა.
და ერთი სიტყვით რა, ძალიან მიხარია და მოგწერეთ, ჩავწერეთ და რომ ეს ჩემი ემოცია და ჩემი სიხარული გამეზიარებინა თქვენთვის. მიხარია.